Soplios scolaze zvira dgere buli companii zamericule Apple-is acționere psiharuglis sababi gauchindat, radgan chinezhi akhali iPhone-ebis gaqidoeba tsliurat 20% imata. Dabali motkhovna, romelis iPhone 16 serii smartphone-ebis prezentatsiis shemdeg dafikseda, savaraudot tsarsuls chabarda, rats aisakheba rogorc sabaziso, aseve flagmanur modelebze, romelta gaqidoebis machonebeli tsliurat 44% ta momatebuli. Shedegat bolo 3 qviris monatsemebit chinelma momkhvarebelma tslevandeli smartphone-ebi upro moizona შარშანდელი, რაც Apple-ისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან ბოლო წლებში ჩინეთში მისი პოზიციები გარკვეულწილად შეირყა. Ამასთან წლიდან წლამდე იზრდება Apple-ის ჩინური კონკურენტების შემოსავალი, რაც ერთი მხრივ ჩინური სმარტფონების განვითარებას, ხოლო მეორე მხრივ ქვეყნის კომუნისტური ხელისუფლების მიერ მიღებულ არაერთ პროტექციონისტულ გადაწყვეტილებას უკავშირდება. წარმატებული სეზონის და ხელოვნური ინტელექტის მიმართ ინვესტორების დადებითი სენტიმენტების ფონზე Apple-ის საბაზრო კაპიტალიზაცია რეკორდულად გაიზარდა და 3.5 ტრილიონ დოლარს გადააჭარბა, რაც ის შედეგია, რომელიც ამ დროს არც ერთ სხვა კომპანიას არასდროს დაუფიქსირებია.